მოგესალმებით, შემომეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენ წინაშია აი ეს ორი ტარო. Და დღეს მინდა გავშალოთ სწორედ ეს ორი ტარო. Და ჩვენ გვეცოდინება თუ როგორი იქნება მომავალი წელი, ხო? Როგორ ხვდებით მომავალ წელს და რა სიხარულებით შემოვა ის თქვენს ცხოვრებაში. Ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. Და ვნახოთ აბა რა მოდის მომავალი მომავალ წელთან ერთად რა მოდის რასაც თქვენ ელოდებით რასაც გეგმავთ რაც გულით გინდათ რომ მოხდეს ახალ წელს ხო მომავალ წელს ვნახოთ თქვენი მოლოდინები თქვენი მოლოდინი რამდენად გამართლდება პერსპექტივა აი ამ თქვენი მოლოდინის გამართლების იგი როგორ ხვდებით მომავალ წელს და რა სიხარულებს კპირდებათ მომავალი წელი თქვენ. Რა სიხარულებს კპირდებათ. Პირველი. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე. Შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც გაჟღერდება ეს ინფორმაცია. Da, scoate șoris, zalian, șilba zalian, nici nu va ni informația, e rost kventuis. Vom nahot. Irveli. Tkven ehla. Rugur hedat, tkven ehla. Zalian, e vorba de striulitaro. Imit omrom accians periodebi. Ramdena dahlosarist armat eba. Razgtava zob samharo. Როგორ უნდა მოვიქცეთ, წყალქვეშა დინებები, რაც უნდა გავითვალისწინოთ და ასეთი რამეები. პირველი, თქვენ ეხლა როგორ ხედავთ? Ეს არის პირველი. მეორე. თქვენ როგორ ხედავთ მომავალ წელს? მესამე. Რასაც გეგმავთ მომავალ წელს? აბა ნახოთ. Მეოთხე მეოთხე სასიკეთო ცვლილებები მომავალ წელს მეხუთე ფარველობა სამყაროდან ღვთისა და სამყაროს ფარველობა როგორი გექნებათ ან ეხლა როგორი გაქვთ მოდით აი ეხლა როგორი გაქვთ და როგორი გექნებათ მომავალში და აქ დავდებ ორ არგანს ერთი ეხლანდელი აწმო და მეორე მომავალი. Რას გირჩევთ სამყარო? Რას გირჩევთ ტაროს საშუალებით? Ეს არის მეექვსე. Და მეშვიდე. მეშვიდე არის გამართლება. Გამართლება. Ვნახოთ როგორ ჩანს გამართლება მომავალ წელს. Აი ესე გამოიყურება ჩვენი სქემა. Პირველი, თქვენ ეხლა. Ვნახოთ აბა როგორ ხედავთ თქვენ ეხლა. Აი ესევე გამოვატრიალებ. Აქ ჩანს სიტუაცია, როცა გულნატკენი ადამიანი პიროვნება ან სიტუაცია რომელზედაც გულდაკლული ხართ, ნაწყენი ხართ. Შეიძლება გაბრაზებულიც ხართ, რატომ იცით, აი ამ სიტუაციამ. Შეიძლება ეს სიტუაცია შექმნა პიროვნებამ. Ან უბრალოდ აღმოჩნდით ამ სიტუაციაში. Ამ სიტუაციამ თქვენ მოგიტანათ გულის ტკივილი, ზარალი. ფინანსური ზარალი, მორალური ზარალი. Შეიძლება აქ ჩანდეს პიროვნება რომელმაც უბრალოდ გული გადგინათ, რომელმაც მიგატოვათ, ასე ვთქვათ. Შეიძლება როგორც აი რომელმაც მოგატყუათ. Მაგრამ ეს ყველაფერი არის წარსულში. Აქ ჩანხართ თქვენ, რომ კიდევ ფიქრობთ აი ამ სიტუაციაზე. Კიდევ კვებავთ თქვენი ფიქრებით აი ამ სიტუაციას. Და თქვენ დაიმახსოვრეთ ერთი რამ. Რაზედაც ფიქრობთ, ვიზედაც ფიქრობთ, რა სიტუაციასაც ფიქრობთ. Im situațias kvebavt da, șilva momavalshi isev dabrundes, ghot skhvanairat,
აი სიტუაცია. Ამიტომ გაითვალისწინეთ, როცა რაღაცა ცუდი მთავრდება, ის გაუშვით ისე წარსულში, რომ აღარ გაყვეთ უკან. Მიხვდით ხომ, რასაც ვამბობ? Აღარ გაყვეთ უკან, მენტალურად, ფიქრებით აღარ გაყვეთ უკან. Მორჩა, დასრულდა. Მიიღეთ ამ მოვლენიდან რაღაცა სათქვენო გამოცდილება. Ეს იყო სამყაროს მეორე გაკვეთილი, რომ თქვენ რაღაცა გესწავლათ. Მიიღეთ ეს გაკვეთილი სათქვენოდ, თქვენ სასარგებლოდ და მორჩა, დასვით წერტილი ამ სიტუაციაზე. Არავით არის შურისძიება, არავით არის ბოღმა, წარსულის ადამიანების მიმართ არ გაივლოთ გულში. Უთხარით ღმერთს, ღმერთო აპატიე, აი ჩააბარეთ ღმერთს, გესმით, აი მათი თავი მიანდე ღმერთს, რომ ღმერთი მიხედავს რა მათ, ისე როგორც ეკადრებათ და დაიწყეთ ახალი ცხოვრება. Tu მაგალითად ვინმე თქვენი დიდი ვალი აქვს, ხო? Და ნუ არ გიბრუნებთ და არა და ეს ძალიან მოქმედებს თქვენს ნერვებზე. Ნუ რას იცავთ? Ხდება ხოლმე ასე, მაგრამ თქვენ უფრო დაიზარალებთ თავს თუ მიყვებით აი ამ ვალის დაბრუნებას. Მე ისე მაგალითისთვის გეუბნებით და სამაგიეროს გადახდას თუ ჩაუღრმავდებით, თქვენ უფრო დაიზარალებთ თქვენს მომავალს. Ასე რომ იფიქრეთ მომავალზე და წარსული რაც არ უნდა მტკივნეული იყოს, რაც არ უნდა შეურაცხყოფილი იყოს, გაუშვით წარსულში და დაასრულეთ და დაუსვით წერტილი. Მეორე. Როგორ ხედავს თქვენს მომავალ წელს? Როგორ ხედავს თქვენს მომავალ წელს, ნახოთ. წყალქვეშა დინებები. Აქ ჩანს რომ მართლაც მთავრდება რაღაც და ახალი იწყება თქვენ ცხოვრებაში. ახლა შემიძლია მე დამატებითი არგანები ამოვიღო. Კი ბატონო, წარსულში გადადის. წარსულში გადადის, იცით რა? Აი თითქოს კონფლიქტური სიტუაციიდან გამოდიხართ და რაღაცა სამშვიდობოს გადადიხართ, გესმით? Აი ეს მშვიდობა, ეს მშვიდობიანი პერიოდი მოდის თქვენ ცხოვრებაში. მიხვდით ხომ? მშვიდობიანი პერიოდი, რომელსაც თქვენ ელოდებოდით, ნუ დიდხანს. Ფიქრობდით ყოველ შემთხვევაში, როდის დავაღწევ თავს, ამას თუ ამ სიტუაციაში, შეიძლება ეს პიროვნებაზე იყოს საუბარი, შეიძლება სიტუაციაზე იყოს საუბარი. Ну, რაღაც აი ესეთი. Გადიხართ რო იყვენ დინარის მეორე მხარე, სადაც არის მშვიდობა. Მესამე, რასაც გეგმავთ. ნახოთ აბა, რას გეგმავთ? რასაც გეგმავთ, კი ბატონო. Აქ ჩანს გამოწვევა, რასაც ითხოვს სამყარო თქვენგან. Ძალიან კარგი, პოზიტივი. Პოზიტივი სიხარული, გამარჯვების სურვილი. თქვენ გაქვთ რაღაცა პოტენციალი, რაც თქვენში არის და ეს არის უბრალოდ გასააქტიურებელი. უკვე არის მაგისი მინიშნებები, რომ თქვენ აი რაღაც დასაწყისის ნიშნები ჩანს, რომ თქვენ გაქვთ პერსპექტივა, რომ იყოთ, ну, შემდგარი რაღაცა საკითხში. შეიძლება შემდგარი რაღაც მიმართულებით, შემოქმედებით, მიმართულებით, შეიძლება რაღაცა ბიზნესის მიმართულებით, შეიძლება დიპლომატიაში. Ну, რაღაცა მიმართულებით თქვენ გაქვთ პერსპექტივა, რომ იყოთ სხვაზე ბევრად უფრო აღმატებული და წარმატებული. აი ეს. Აი ეს დაიმახსოვრეთ ეს არკანი. შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ. ეს რაც შეეხება მესამეს. გადავიდეთ მეოთხეზე. Სასიკეთო ცვლილებები. ნახოთ აბა მომავლის სასიკეთო ცვლილებებს როგორ ხედავს. Რა თქმა უნდა, ლოგიკურია, ვინაიდან თქვენგან აი აქ რაც გამოჩნდა, სამყარო ითხოვს მეტ აქტივობას, მეტ პოზიტივს, რადგანაც პერსპექტივა გაქვთ, რომ თავი გამოიჩინოთ ძალიან ძალიან კარგად. რაღა გასაკვირია, რომ აქ ამოდის ისევ გამოწვევა სამყაროდან, რომ თქვენ უნდა იაქტიუროთ. Და გაქვთ შანსები პერსპექტივრო თქვენ აი ამ დაბრკოლებებზე, შეიძლება დაბრკოლებები იყოს, შეიძლება მოწინააღმდეგეები იყვნენ თქვენ აი ამ ადამიანებზე თუ აი ამ სიტუაციაზე. გამოდიხართ უფრო გამარჯვებული. გამარჯვებთ თქვენ, ბევრ წინააღმდეგობას გაუწევთ, აი შებრძოლებას, როგორ გითხრათ, შეწინააღმდეგებით, შებრძოლებით და თქვენ გეხართ მაღლა, თუმცა ამისთვის დაგჭირდებათ დიდი ძალისხმევა, რაც თქვენ შეგიძლიათ, რა თქმა უნდა. თქვენ შეგიძლიათ, ღმერთი იმაზე დიდ ტვირთს არ გვაძლევს, რაც ჩვენ არ შეგვიძლია. თქვენ ეს შეგიძლიათ და იმიტომაც ამოვიდა ეს არგანი.
თქვენ შეგიძლიათ აი ამ ყველაფრის დაძლევა. Ეს რაც შეეხება მეოთხეს, მეხუთე, ღვთისა და სამყაროს მფარველობა. Როგორია? Ნახოთ. Ეხლა როგორია? Ეხლანდელი ვნახოთ ღვთისა და სამყაროს მფარველობა. Აქ ჩანს თქვენი ემოციური გარღვევა, ემოციებში ხართ, იცით? Emoțiile ხართ და განსაცდელში იმყოფებით, ერთგვარი განსაცდელია და როცა განსაცდელში ადამიანი მაშინ რა ხდება. Გავიხსენოთ, რომ ყველაზე ახლოს არის სამყარო, ყველაზე ახლოს არის ღმერთი ჩვენთან მაშინ განსაცდელის დროს, ის ჩვენ გვაკვირდება. Რას ვიზავთ, როგორ ვიზავთ, რას მოვიმოქმედებთ, გვეხსნება ინტუიცია, გვეხსნება სხვადასხვა კარი, გამოსავლის კარებები, იმიტომ რომ სამყარო არასოდეს არ გვიკეტავს ერთდროულად ყველა კარს. Ერთ კარს მაინც დაგვიტოვებს გამოსავალს, აი ესე. Აქ ჩანს თქვენი მდგომარეობა, ემოციური გარღვევა. Კი ბატონო, შემდეგ ვნახოთ. Მეხუთე, ღვთისა და სამყაროს პარარა. ერთი წამით, მეხუთეზე ვარ, ესე იგი, აწმყოში როგორ ხედავთ და ეხლა მომავალში როგორ ხედავს თქვენს ღვთისა და სამყაროს მფარველობას ნახოთ. ღვთისა და სამყაროს მფარველობა მომავალში. ღვთისა და სამყაროს მფარველობა ინერციით, რა თქმა უნდა, რაღაცა პერიოდი გადადის მომავალში. Da, აქ ჩანს თქვენი გაძლიერება რაღაცა სიტუაციაზე. თქვენ პირდაპირ გეუბნებათ სამყარო, რომ უნდა იყო ძლიერი. Სამყაროს არ უყვარს სუსტი ადამიანები, გესმით? Არ უყვარს სუსტი ადამიანები, უნდა იყოს ძლიერი, გონიერი. Და ზედმეტად ბრიყვიც არ უყვარს. Ბრიყვი, მიმტევებელი ძალიან, ნუ აი ზომიერება უყვარს რა, მოკლედ რომ ვთქვათ, სამყაროს უყვარს ზომიერება. Da, nahet chans es momovalshi tken gazlierebuli chanxart. Ai am situatsiebidan gamomdinare. Da imitomats vambop rom gansatsdeli, ai es samgaros meri gakvetilebi autsilebelia khalkho. Tken ar unda shegeshindet am gansatsdelebis. Rats ar klavs is gvazlierebs. Kargat qavdnen chveni ახლობლები, ჩვენი საყვარელი ადამიანები და დანარჩენი ყველაფერს მოევლება, ყველაფერს. Არაფერი არ ღირს, ანერვიულოთ. ყველაფერი იქნება კარგად. Აქ ჩანხართ თქვენ გაძლიერებული სიტუაციაზე, თუ გინდათ ადამიანზე, კონკრეტულ პიროვნებაზე. Აი ზევიდან უყურებთ. პირდაპირ ათვინიერებთ, როგორც აი აქ ჩანს. ლომი ხომ ძალიან ძლიერი ცხოველია და სხვათა შორის ძნელია მისი მოთვინიერება. Თუ ძალიან პატარაობიდანვე არ გაზარდე და აი დიდობაში თუ დაიწყეთ მისი მიჩვევა ძალიან ძნელია. Მოკლედ, ეს არის ზრდასრული ადამიანი, რა თქმა უნდა, და ძალიან ძნელია მისგან გახსოვთ ბევრი უსიამოვნება, ეს თუ კონკრეტულ პიროვნებაზე თუ ვისაუბრებთ. Მაგრამ თქვენ ახერხებთ ამ პიროვნების რაღაცნაირად დამორჩილებას დიპლომატიური გზით თუ რაღაცა ხერხებით მაინც. მე მგონი თქვენ თვითონ ისე ძლიერდებით, რომ აი ეს სიტუაცია იქნება თუ ეს ადამიანი თვითონ მოგიცუცქდებათ. გესმით? თვითონ მოგიცუცქდებათ და აი იქნება რომ იტყვიან თქვენს მორჩილებაში, იმიტომ რომ თქვენ მას დაშირდებით. Ეხლა უკვე დანარჩენი თქვენზეა, რამდენად მიიღებთ თქვენ ამ სიტუაციას და რამდენად გააგრძელებთ თქვენ ამ სიტუაციაში ყოფნას და ცხოვრებას. თქვენ თვითონ უნდა განსაზღვროთ. Და ბოლოს, ბოლო არა, მეექვსე და მეშვიდე დაგვრჩა. ღვთისა და სამყაროს მფარველობა, როგორია? გაკვირდებათ, როგორ მოიქცევით სიტუაციაში. Ეს არის სამართლებრივი არკანი, ნახეთ. ამოვიდა ასე თქვათ, სამართალი. Რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში, ყველაფერი კანონზომიერად ხდება, რაც თქვენთვის, თქვენი პიროვნული განვითარებისთვის არის საჭირო და აუცილებელი. Ასე რომ არ ინერვიულოთ არაფერზე, ყველაფერი ხდება თქვენი სულიერი და მენტალური სიმტკიცისთვის. Რაც მოხდა ეს ყველაფერი, ხო? ეს შემოიჭრა თქვენ ცხოვრებაში, იმიტომ რომ სუსტი მხარე დაინახა თქვენი. Და აი სუსტი მხარე
Manamde, შეუმჩნე ველი ქონდათ თქვენ და ეხლა ხომ მიაქციეთ ყურადღება და ამიტომ იმ მიმართულებითაც გაძლიერდები და თქვენ ამიტომ ვამბობ რომ ეს განსაცდელი შემოვიდა იმიტომ რომ თქვენ განმტკიცდეთ და გაძლიერდეთ. Შემდეგ მეშვიდე. მეშვიდე არის გამართლება, ნახოთ აბა. Გამართლება აწმყოში და გამართლება მომავალში. Გამართლება აწმყოში და გამართლება მომავალში აქ ჩანს. Pirat urtier toba și gimart lept. Deta. Deta. Nu visați ce n-a picria cu samo mavlot, pirat urtier toba s-a dat ca și repetite, dar zmune bulvar umravle subas albat. Esa picreps, romt quenș ce a picrebul pirone basan ramina irat dalag de situația, da, am pirone bam gadmut gas nabici de bulu să bul seriozul atipic roshot quense, da, nahete hlaras gaciunept. Აწმყოში როგორ ჩანს თქვენი ურთიერთობა შეხედეთ. Აი, ხოდა ვაწყეს ძევან. თქვენ თუ აწინ მოხდა აჩეხო, ამას შეხედეთ. Აწმყოში თქვენ ჩანხართ აქ დისტანციაზე. Დაშორებული, მაგრამ გულებით ერთად, ფიქრებით ერთად. Თქვენ ფარველობის ქვეშ ხართ. აა სამყაროს ასე ვთქვათ, ფარველი ანგელოზის ქვეშ იმყოფებით ორივე. Თქვენ ერთმანეთის ბედი ხართ. Magram ragat saris, rat kvenchori sari, barieri. Aie barieri zgada la hoacota, romeli gatsam haris ujirs, ragat saris, inaudegoba. Es at oshirat chans. Echlav nahot moma valshi, nahet echla, gverdit rates. Arminda gaciu not imitor, ikneb argjerat chemi, etit amit. Ai, nahet, aiamas gaciu nept echlamet. Es aris, esegi meșvideșegi, tu ai oaseti, meșvideșegi, tu gamartleba. Აწმყოში და მომავალში. Მომავლიდან ნახეთ რა მოდის. Მარჯვნივარი. ჩემი მე ვხედავ ასე რომ მარჯვნივარი გაიგეთ. ჩემი მხრიდან არის მარჯვნივი გადახრილი და აი ესეთნაირად, აი როგორ გაჩვენოთ, აი ესე გამოიყურება. ეს წამოვა, წამოვა, წამოვა და აი ასე დადგება. ესე იგი, რა მოდის მომავლიდან თქვენთვის მომენტვია ინფორმაცია. Უკვე უნდა იცოდეთ, ამდენი ხანი ჩვენ საუბრობთ და მე თითქმის ყველა არგანს გიშიფრავთ. Რა ჩანს არგანზე? Რა ინფორმაცია ჩანს? Ეს არის ათიანის მონეტები, უზარმაზარი წარმატება. Ყველა მიმართულებით. Უძრავი ქონება გინდათ, ოჯახის შექმნა გინდათ, შვილის ყოლა გინდათ თუ აი რაც გინდათ გამართლება ყველა დონეზე, ყველა სფეროში. Ეს არის ეს არგანი, ათიანის მონეტები. Ტაროში ეს არის წარმატებულზე წარმატებული არკანი. Magram amave dros imdenat tsarmatebulia rom shesabamisat tsqalkhesha dinebebits aris ratkma unda rats unda gaithvalisinot da es gza unda gaiarot zalyan ftkhilat rom ar gagiprindet khelidan moaghdinet harmonizatsia gatsonas tsordit ftkhilat meiget da ari laparakot bevri chatvalit rom es ari ghtis madli tken ekhla vints miqurebt tkenia es და არის ძალიან დიდი შანსი, რომ თქვენთან მიმართებაში აი ეს განხორციელდეს, აი ეს პროგრამა. Შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ მობილურში, ისე რომ სხვა დროს აღარ შეავლოთ თვალი და არც არავის არაჩვენოთ. Იყოს თქვენს მობილურში სადღაც შეკუჭული, შენახული და ის იმუშავებს. Tu gândit Google-ის სივრცეზე ატვირთეთ სამე კომპიუტერში, რომ არავინ არ ნახოს და არც თქვენ. Აი ესეთი ინფორმაცია იყო შემოკარგებო თქვენთვის. Ძალიან კარგი. Ძალიან კარგი ინფორმაცია იყო. Ეხლა ისევ დავაბრუნებ საწყის პოზიციაზე მობილურს. Როგორც დაინახეთ აი არ ვიცი, ასეთ ინფორმაციას მართლა არ ველოდი. Ასეთ კულმინაციას ასე ვთქვათ, არ ველოდი ნამდვილად. Და სადა არის დავიბენი. Იმიტომ რომ ხო, იმიტომ რომ იმიტომ. Აი ნახეთ. Აი ეს გამოიყურებოდა ეს მეშვიდე. Მეშვიდე შეკითხვა ეს იყო გამართლება. Გამართლება მომავალში. Ანუ ეხლანდელი თქვენი ურთიერთობა, რომელიც გაწვალეთ, ასე ვთქვათ, შუაში არის რაღაცა ბარიერი, გადაულახავი ბარიერი და ამავე უნდა ითქვას, რომ ბედი ხართ ერთმანეთის, აბა რა არის, როცა ფარველი
ai angelozis ptep kvesh khart orive orives gindat ertmanetan qopna magram ragats ragatsebis gamo tken ai ver akherxebt amas kho da momovali tseli ki am qelapers upro natels gaxtis am urtiertobas tken survilebs natels gaxtis a khazga usvas ai es na es ari uge ojakhis shekna tkeni siamtkbiloba visat chvili ar gavs chvilis qola visat sakhli ara aqs sakhli shezena da minda gitkhrat rom sheliba ojakhshi ukhutsesi adamiani iqos da pativi etsit mas es modis svatashoris ai am bednierebasdan ertat vinaidan asi chatvala saqiro samqarom ai am adamians ragatsnairat moaqs titkos ai kargi energetika კარგი ენერგეტიკა მოყვება ამ ადამიანს, აი ამას. კარგით შემოკარგებო, დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწკაპეთ. თითოეული თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია პირველ რიგში თქვენთვის, იმიტომ რომ გამოხატავთ მადლიერებას ასეთ ინფორმაციის საპასუხოდ, ხო? თქვენი მადლიერება აუცილებელია ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. Ca ce e personalura ta rozgatis gașli suveltatis, ce gaxenat, ce m-s telefonis numers, hutic hrac hra, hutic vidiș vidi, sami otri sami, vime urep hutic hrac hra, hutic vidiș vidi, sami otri sami, dami reget, dami mezidget, daut ca trosati, dat kventuis gavșalot, daro, kven sa vișegi trumze, kveni veciartul lobit, kveni knebit, ce m-i trumze, ușualot, ușualot, ce m-i trumze, darostan. Gizurat ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთისმფარველობას და ეს ყველასთვის ბედნიერი წელი ყოფილიყოს ჩემთვისაც, თქვენთვისაც და სრულიად პლანეტა დედამიწისთვის, იმიტომ რომ უნდა იყოს მშვიდობა და სიყვარული. Კარგით, მომავალ შეხვედრამდე.